არი სოფლის ეს არის რომ პირველ რიგში ხალხს უჭირს მდგომარეობა სამუშა არ არის პენსიაზე ვინც არის ეს არასაკმარისია ვინც არაპენსიონერია იმან რახნას რაც ჰქონდა საშუალება ძროხის გარასაზღებლობა ესე წაართვეს რამდენი ჰექტარი წაგართვეს 65-ია თუ 70-ია მე არ გამიძლებ ვინ წაგართვა ეს ახლა ეს ჩვენთვის უცნობია რაიონიდან რო ჩამოვიდა ხალხი თხოვეთ რომ ამ საბუთი გვაჩვენეთ გაყიდულიათ არაკასმა საბუთის გაყიდვაზე ერთი ხმარაკაც არ მომღია საბუთი არაკასმა რომ ჩვენი რამდენი ხანია ეს რამდენი ხანია პაში ცეცხლის ერთელი იქნება თვარსები ასეა და ეს სასამართლოში კიდე იყო გაგზავნილი აქ იყო თავრობის ხალხი ობადაევი თარქველი აგზავნდებოდა უთხაეთ რომ ასე ასე გერჯერობის ზომას ვერაფერს ვერ ხედავდა რაში ამდგომარება მე არაფერ გამიამთავრებას ამდა ჩვენთან ბოლო-ბოლო ერთი ორი სული ძროხა გლეხმა თუ არ დაიკავა სადან დაბაშმდა წებიდეს ეგა ჩვენი საფრთხეა საზრდოვარ ვიტყობ მარტო დანარჩენი კიდე რაც იქნება ნახავთ ახლა როგორ ხარ თუ ეს თქვენი ძირითადი საძოვარი იყო ძროხებს ადუშვებთ სად როგორი ნახა აგერა ბაბუ ერთი ნახევარ გეკტარი მიზა იქ არის ერთი 500 საქონელი ერთმანეთთან საქონელი კიდე მიმართეთ ხელისუფლებას უჩივლეთ კიდევ მაგას ესე იგი არ მიიღეს ესე იგი ჩვენ წნადადება რაიონის გამგებელმა გააკეთა ეს ყველაფერი რაც გააკეთა სპეცნაზი რო გამოგზავნოს იმაში ასმა ის უნდა იყოს დიდი კაც რაღაცა თუ არა აქ ანუ სპეცნაზით მოვიდნენ მოვიდნენ კი არა რატომ დაჭირდა სპეცნაზი რატომ დაჭირდა ჩვენ გავუწიეთ წინა ჩვენ არ გამიჭირდა ხუბიდან ტოფები არ გქონდა აქ ენით უთხარით რო ჩვენ ვებლებოდი საბუთი სანგარიშზე კაცო საბუთი გაგფორა გვაჩვენეთ საბუთი არ გაჩვენეს არავით არ შემთხვევაში არც ერთი ფარატინას არც ერთი საბუთი არ იყოს ეჩვენე აქ გაყიდულია ბატონო არ ხემოდე არ ბეტეტი არ რაღაც არაფერი არ იყოს და საბუთი გვაჩვენეთ არის საბუთი მოსახლეობაზე არაფერი არ არის გადახდილი და საძოვრის ხელყოფის უფლება არ ქონდათ ამათ კანონით ითვალისწინებს ამას კანონი რომ ეს საძოვარი არ უნდა წაეღოთ ამათ და მოსახლეობისთვის ხელი არ უნდა შეეშალათ ჩვენ სოფელში არის ძროხა და პირუტყვა გვაქვს ჩვენ ძირითადი შემოსავალი ხო და ეს მესაქონლეობა ახლა ამჟამად შეწუხებულია ხალხი ძალიან არ გვაქვს ის საშუალება რომ გავზარდოთ პირუტყვი და ვიარსებოთ ჩვენ. ხელფასი არ არის, პენსია არ არის, დახმარება არ არის, არანაირი საშუალება არ აქვს მოსახლეობას, რომ ვიცხოვროთ საარსებო მინიმუმი არ აქვს. მოსახლეობის მიწები იყო გასწესებული, იყო გაუგებრობა ტექნიკურად და ესაკითხი მოგვარდა. ის მიწები ისევ დაუბრუნდა მოსახლეობას. როდის დაუბრუნდა? როდის დაუბრუნდა და სასამართლოს დონე იყო და სასამართლოს დონეზე გადაწყდა რომ საკუთრება გაუქმდა მოსახლეობის მიწებზე, ვისაც იყო ეს მონაცვლეობით მიცემული და აქედან გამომდინარე მიწები ყველა მოსახლეობას დაუბრუნდა. მე ინფოცხრის ჟურნალისტი ვარ, მარტვილიდან გაწუხებ. თუ შეიძლება შეკითხვაზე მიპასუხოთ? არა, მომიჩერდი ვაკარებ. ერთი წუთი თუ შეიძლება. გუშინ ბატონო მამუკამ ჩემთან საუბარში განაცხადა, რომ მიწები დაუბრუნდა ყველას, მესაკუთრებს და იყო რაღაც ტექნიკური გაუგებრობაო და თუ მდაგიბრუნდათ მართლა მიწები. არა, ამ შემთხვევაში მიწები არც ერთი არ არის დაბრუნებული. ეს არის მორიგი ხრიკი ადგილობრივი ხელისუფლების მამუკა დანელიასი. არც ერთი მიწა არ არის დაბრუნებული. არც ერთს არ დაუბრუნდა მიწა. ანუ იცრუა ჩემთან საუბარში ბატონო. იცრუა რა თქმა უნდა, ფაქტი ჯიუტია, სახეზე არც ერთს არ დაბრუნებია მიწაო. არსად არ არის. არსად აბსოლუტურად არ არის დაბრუნებული. ისევლე მათ ხელშია ეს მიწები. და მაგას ალბათ გაარკვევენ. საიდან მოიტანა ეს მამუკა დანელია, მე არ ვიცი, არსად არ არის დაბრუნებული მიწები.